Ja როგორც დღემდე იყოს და თითეულ გუშინ მატკივარს თითეულ ხობელს კონდეს საშუალება რომ მოვიდეს სტადიონზე და გუშინ მატკივროს თავის რაიონს თავის საყვარელ გუნდს დავალიანება ეხა სადღაც 80000 ლარამდეა 6 თვის ხელფასი არაფერზე არ მუშაობენ არც ბავშთა ფეხბურთზე პრეტენზია ის არის რომ ჩვენ რა ვქნათ ჩვენ რა ქნა და ისინი რო არაფერს არ აკეთებენ იმისთვის რომ ეს გამოსწორდეს ეს არის მათ მიმართ პრეტენზია და ის სტაბილურიც რომ ჩამოარღვიეს ეს არის მათ მიმართ პრეტენზია თავარი მოთხოვნა ის არის რომ ხობის კოლხეთი როგორც არსებობდა ისე არსებობდა სტაბილურად საქართველოს ჩემპიონატში ამისთვის საჭიროა მათ ის გადახარჯვა რაც ასე გადახარჯეს რომელიც წელს აკლდებათ კლუბის ბიუჯეტისთვის შეიავსონ მოიძიონ ეს თანხები და კლუბმა გააგრძელოს ნორმალურად ფუნქციონირება. ეს სიტუაცია ისაა რევანდელ სიტუაციასთან დაკავშირებით გეტყვით. ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი ჩვენ არ აქვს. ახალი ის რაღაცა კლუბის პრეზიდენტი, კლუბის პრეზიდენტმა იცის რომ მიმან გარკვეული წილი დაიღო, მაგრამ მე რაღაც გამომდინარე რაღაც სიტუაციიდან, ავტოფიდან გამომდინარე თუ რაღაცა ვერ დააფინანსა ამიტომ არის დავალიანება დარჩენილი, ეს არის 70000 ლარი. ეს დავალიანება ჩვენ პირდებიან იმას, რომ ჩვენ სამართლებრივად არის დაბარვის დაბარხარჯვა არ არის, დეფიციტი რატომაა? როგორ? დეფიციტი რატომაა? ფინანსური პრობლემები არსებობდა. რომელიც მოგვარების პროცესშია და ხვალიდან გუნდი უკვე შეუდგება ვარჯიშს. მერია უშუალოდ ჩართული ამ საკითხებში და ყველა პროცესი რომელიც ფინანსებს ეხება მოგვარდება უახლოეს დღეებში და მოგვარების პროცესშია. ნუ მობილიზება მოხდება ახლა ჩაირთვება ესეთი ხელმძღვანელი პირები, ორგანიზაციები, სპონსორები და ყველანაირად მას ვიზამთ რომ ეს დავალენება დაიფაროს.